შეგვიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი ვილნიუსიდან დაიწყო, მაშინ როცა ბალტიისპირული სახელმწიფოს დედაქალაქის მერიამ პანდემიის დაზარალებული კაფეებისა და ბარებისთვის საჯარო სივრცეების უსასყიდლო დათმობის გადაწყვეტილება მიიღო. Амамбаума, როგორც ერთ-ერთმა საინტერესო მიდგომამ თბილისამდეც ჩამოაღწია. Акац გაჩნდა ვილნიუსის პრაქტიკის გამოყენების იდეა. Ინიციატივა სულ ცოტა ხნის წინ იმ კაფეებისა და ბარების მხრიდან გაჟღერდა, რომლებსაც სოციალური დისტანციის დაცვისთვის შესაბამისი ტერიტორია არ ჰქონდათ. 10 დღის შემდეგ თბილისის მერიის მხრიდან მათი მოთხოვნების საპასუხოდ განცხადება გაკეთდა. Ღია კაფეებს, რომლებიც განთავსებულია მუნიციპალურ სივრცეებში, შეზღუდვების მოხსნამდე დროებით მიუცემთ შესაძლებლობას გამოიყენონ მიმდებარე არსებულ დამატებითი მუნიციპალური ფართები. ეს არის დროებითი ღონისძიებები, მანამ სანამ ჩვენ ვართ ამ რთულ ვითარებაში, იმისთვის რომ თქვენ დაგეხმაროთ, ხელი შეგიწყოთ. Фактია, რომ ბარებმა სხვა რაღაც შეუკვეთეს და სხვა რამ მიიღეს. ვილნიუსის პრაქტიკის დანერგვის გადაწყვეტილება თბილისის მერიამ არ მიიღო, თუმცა არც უყურადღებოდ დატოვა კერძო სექტორი. Აი როგორ შეძლებენ აღნიშნული შეღავათით სარგებლობას კაფეები და ბარები, ეს უკვე სხვა საკითხია. წინ ტერიტორია, როგორც ასეთი, ჩვენ გვაქვს სულ მეტრა ნახევარი, მეტი არ გვაქვს. მაგიდას კი არ სკამსაც ვერ დავდებთ. ანუ თან ნახევარს არ დაფია. ისიც როგორ გავიხსნათ, ისიც კი არ ვიცი და ამ მომენტისათვის რა არის წყვილი. ორი ადგილია ქალაქის ცენტრი, სადაც შეგვიძლია გადავრჩეთ უბრალოდ და ის კი რა მაინც გადავიხადოთ, რომელიც გადასახდელი გვაქვს იქ, რომ უბრალოდ არ დავიკეტოთ და რაღაც ეგეთი. ეკიდან გამომდინარე 34 ადამიანიდან ამ მომენტისათვის მომიწია სამუშაო და მოხსნა, დროებითად მოხსნა. ანუ რომს გავიხსნათ, ვერ იმუშავებენ 15 კაცი უკვე. ან 34-ს რო 15 გამოვაკოთ, უკვე ბევრია და შესაძლებელია ის დარჩენილი 19 კაციდანაც კი ბევრი მოხსნა. მომიწიოს მოხსნა სამუშაოდან. ბარსახელოსნოსთან ერთად აღნიშნული პრობლემის წინაშე თბილისში არსებული არაერთი ობიექტი დგას. მათ უბრალოდ არ აქვთ შესაძლებლობა რომ საქმიანობა განაახლონ, რადგან ამის საშუალებას მათ არც იჯარით აღებული დახურული სივრცე აძლევს და უფრო მეტიც, კონკრეტულ კაფეებს არც ღია სივრცის მოწყობა შეუძლიათ. შესაბამისად საქმიანობის განახლებას ისინი უბრალოდ ვერ შეძლებენ. ამ პრობლემის გადაჭრის მიზნით კაფეებისა და ბარების გარკვეული ნაწილი ხოლმე თბილისის მერიას კონკრეტული პროექტით მიმართავს. ტელესივრცების წარმოადგენლები ვართ, რომლებიც მოგვცეს კი უფლება, მაგრამ ეს არის 20% დაახლოებით იმ შესაძლებლობების, რაც ჰქონდა ნორმალურ სიტუაციაში პანდემიამდე და მეხუთედი შემოსავლები და იგივე ხარჯებით, ნუ ხო ხდებით, რომ წარმოუდგენელი არის. ჩვენ ვართ ბარები, რომ პატარა ბარები, რომელიც არანაირ არც დიდ ფინანსურ დალისხმევას არ ითხოვს სახელმწიფოსგან. ისედაც აქვს რაღაც ქონება, რომელიც არის უპატრონოდ ამ წუთში გამოუყენებელი და უბრალოდ სამი წუთით ვითხოვთ, რომ ჩვენ ამერე ამ შემოსავლით უარჩინოთ ის ჩვენი დაკეტილი სივრცეები, რომელიც გვაქვს. ლიეტუვას მაგალითს ადგილობრივ მთავრობას რესტორატორთა ასოციაციას თავაზობდა. თუმცა როგორც ასოციაციის ხელმძღვანელი შოთა ბურჯანაძე ამბობს, თბილისის შემთხვევაში მსგავსი პრაქტიკის დანერგვა არც თუ ისე მარტივია. ამიტომ ის შეღავათი, რომელიც მერიამ კერძო სექტორში შესთავაზა გარკვეულ ნაწილს, ვისაც სოციალური დისტანციის დასაცავად მაგიდების შემცირება მოუწია, დაეხმარება. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ 2020 წელი მძიმე წელია, ამ ბაზარს გვინდა თუ არა ბევრი მოთამაშე გამოეთიშება. დაახლოებით 30%-ამდე რესტორანი, კაფებარი არის დაკეტილი, საერთოდ არ გახსნილა, იმიტომ რომ შესაძლებლობა არ აქვს მატერიალური და ფინანსური საოპერაციო ხარჯებისთვის, კომუნალური გადასახადი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და მარტივად რო ვთქვა 9 მილიონი ტურისტი, რომელიც წინაწელს ყავდა. დაახლოებით 5 მილიონამდე შესაძლებელია ჩავთვალოთ დღეს სეზონის შემთხვევაში, დღეს არის 0. და ადგილობრივი სეგმენტი ფაქტი არის, ვერ გადაფარავს ამ მოთხოვნილებას და რაოდენობა რესტორნებისა უკვე შესაძლებელი არის ფუნქციონირების დაწყებიდან, ეს შიდა თუ გარე კაფეებს ამას მნიშვნელობა არ აქვს, დაახლოებით დამატებით კიდე 20% შეიძლება დაიხუროს. მოიწონებს თუ არა თბილისის მერია კაფეებისა და ბარების ინიციირებულ გადარჩენის პარკის იდეას, ამას დრო გვიჩვენებს. ეს დრო კი დაპაუზებული კაფეებისა და ბარებისთვის შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტია, რადგან მათ უმეტესობას კერძო მესაკუთრისთვის იჯარის გადასახადის გადახდა უკვე უწევს. შემოსავალი კი პრაქტიკულად არ არის.